ისა მე არ გამოვიყადებ. აი არ წარბები მე დაკითხა. პროკურორი მოდის. უკაცრავად. რამდენად ადეკვატური იყო ის გირაო, რომელიც ახლა მათ შეეფარდათ, რამდენად პაპი გადაწყვეტილებით. ჩართულია. მოგახსენებთ, რომ როგორც ჩემი შენადობობაში იყო ასახული, ბრალდების მხარემ მოითხოვა გირაოს გამოყენება. გირაოს გამოყენების საფუძველი მითითებული იყო შენადობობაში და ჩვენ ეს თავსაღად გავაშღელეთ. სხვა აკვეთის ღონისძიება იმის მიზნით არ იქნა გამოყენებული, უფრო მკაცრ საკვეთის ღონისძიებაზე საუბარი, რომ ბრალდებულები თავისით გამოცხადდნენ საგამოძიებო ორგანოებში, საგამოძიებო მოქმედების მოქმედებაში მონაწილეობის მიზნით, მიღების მიზნით. ამავე დროს ისინი ყველა გამოძახებაზე გამოძიების მხრიდან გამოცხადდნენ ორგანოებში, შესაბამისად არ არსებობდა მიმარვის საკითხი და გამოყენებული იქნა აღნიშნული საკითხი გირაო. ეთანხმებით თუ არა ამას ყველაფერს? ეთანხმებით თუ არა თქვენს მიმართ გაყენებულ ბრალდებებს? ბატონო ვლადიმერ. არ ეთანხმებით? ადვოკატი და თუ? კი. მოდი თავი. წამო იქ სხვაგან მოვაწერო. ესე იგი ვლადიმერ გეგეშიძის 7000 ლარიანი გირაო. დიახ, რა შეიძლება გეგეშიძე? დიახ, 7000 ლარიანი გირაო. ასკვეთის სახით.